და თუ არგუმენტი გახლავთ ის რომ მართლაც სხვადასხვა რეჟიმია, კიდევ ერთხელ საზოგადოების და პარლამენტის წევრების გასაგონად მინდა განმარტო, რომ არავითარი განსხვავებული რეჟიმი და სიახლე ამხრივ ჩვენი ცვლილებით არ შემოდის. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ დღეს არსებულ კანონმდებლობაში შავი თეთრზე წერია და ორი სხვადასხვა მუხლით, სხვადასხვა სანქციით არეგულირებს ორ შინაარსობრივად სხვადასხვა რამეს. ერთი გახლავთ სახელმწიფო საზღვრის უკანონო კვეთა, რომელიც ვრცელდება საქართველოს საზღვრის მთელს პერიმეტრზე, მათ შორის ოკუპირებულ ტერიტორიებზე, ამას ხაზს უსვავ, და მეორე არის აკრძალული მიმართულებიდან შემოსვლა, რომელიც ასევე სხვა მუხლით რეგულირდება, ეს არის 322 პრიმა მუხლი, და ერთადერთი საშუალება, რომ ადამიანს ბრალი დაუდგინდეს ამ მუხლით, გახლავთ ის, რომ ჩვენ დავადგინოთ ვიპოჩ შტამპი მის პასპორტში, რომ გამოიარო პუნქტი ჩვენ სახელმწიფო საზღვარზე რუსეთთან, რომელიც არის აღჭურვილი ერთგვარი სასაზღვრო ატრიბუტებით, და ამის გამო დავსაჯოთ მხოლოდ. ასევე მე მართლა მიჩნდება კითხვა, თუ კი დღეს დგას ეს საკითხი, რომ ერთგვაროვანი ყოფილიყო ყველანაირი რეგულირება, რატომ გაჩნდა განსხვავებული მუხლი? რატომ გაჩნდა საერთოდ განსხვავებული ჩანაწერი? რატომ არ რეგულირებს მხოლოდ ერთი 342 მუხლი ყველანაირ აკრძალვას, თუ კი ეს არ არის მართლაც განსხვავებული სამართლებრივი რეჟიმი, რაც დადგინდა წინა ხელისუფლების მიერ? რატომ გვაქვს ჩვენ ერთ მუხლში მაგალითად დაშვება ჰუმანიტარულ შეღწევაზე, სპეციალური ნებართვა 322 პრიმა მუხლზე, რომელსაც ჩვენი ცვლილებები ეხება, და რატომ არ გვაქვს ასეთი დაშვება ნებართვა 344 მუხლზე, რომელზეც დღეს თქვენ აპელირებთ ბატონებო და ქალბატონებო? ესე იგი ყოფილა გარკვეული განსხვავებები. ესე იგი ის განსხვავებები, რომელზეც დღეს ჩვენ საუბრობ, დადგენილია წინა ხელისუფლების მიერ, და მე ვეთანხმები, რომ არის განსხვავებული შინაარსის მქონე. ერთი ნორმა არის ბლანკეტური, მეორე არის კლასიკური. მე მგონი ამაზე ძალიან ბევრი ვისაუბრეთ და ამაზე აღარ მინდა ნამდვილად დიდხანს საუბარი.